ჩვენი სარეცელი რო თქვა, ჩვენი აკვანი, ცხოვრების აკვანი იწება სოხუმიდან. ეს არის ის კუთხე, სადაც ჩემი ბებიის მხარე ეფრემაშვილები უდიდესი ხალხი იყვნენ. ეს იყო ბესიკო ეფრემაშვილი, დედარე ხალხი ძალიან იმ პერიოდში ცხოვრობდნენ სოხუმში და მაგათმა ბაბუა მორდეხი წაიყვანეს სოხუმში. ასე რომ მამაჩემი სოხუმში დაბადებული, მისი ძმადანი სოალანი სოხუმში დაბადებული. პირველად სოხუმ შევხვდი ბავშვობაში, როცა რომ ოჯახურ ალბომებში სურათები აღმოჩნდა. შავი ზღვის ის გალესილი დამგურალებული ქვები, დაყრილი ასე ქვიშასავით ქვეყანა ქვა, ხო და იქ ბავშვები ცურაობენ. და მე ბაბიკოს ვეკითხები, პაპა ეს ვინ არიან ეს და სად არის ეს და ესო მე ვარო და ეს ჩემი დები არისო. სად არის ეს სოხუმი? Და ასე გავეცანი ჩვენ ბავშვობიდან პირველ ჩაბეჭდილება სოხუმთან დაკავშირებით, ეს იყო ეს სურათები, რომ ვთქვათ, ფაქტიცინე დავდიქი, რომ აი ეს ხალხი ცხოვრობდა იქ. ეს არ არის უკვე მოგონება ბაბუასი, ბებიასი სოხუმში ჩვენ ეს გავაკეთეთ, სინაგოგაში ვიყავით მოსამსახურეთ, ჯამაც ვეხმარებოდით, რაბის სახლობლები ვიყავით, არავითარი. ეს უკვე ჩამსვა ამ სურათმა პირდაპირ სიტუაციაში, რომ აი ეს ოჯახი სოხუმიდან არის წარმოშობილი. და თან იხსენებენ სპორტულ შეჯიბრებები, როგორ კეთდებოდა ზღვაში ცურვაზე და როგორ თამაშობდნენ ბავშვები და ასეთ რაღაცები და სივცე სად გაიზარდნენ, როგორ მოვიდნენ, რამ გამოიწვია სხაკაიაში სენაკისგან წამოსვლა. სულ ყველაფერი ეს ისტორიები მერე შემდეგში მოდის. ასე რომ ჩვენი ოჯახის აკვანი ეს არის სოხუმი. აქედან იწყება, სოხუმიდან იწყება. მე ყოველთვის ვამბობ, მეკითხებიან თქვენი ნაციონალი სიდან ახართ? ამერიკაში ინტერვიუ გაკეთა ტელევიზორში, მეკითხებიან: რაბი, სიდან ძანდები თქვენ? და ვიმეუბნები ასეთი სიტყვით: I am Georgian, I am Hebrew from Georgia. პირველი, მე ვარ ქართველი. უნდა მე საქართველოში დავიბადე. Citizen, ჩემი მოქალაქეობა, პირადობა, ჩემი პირველი ფეხზე დგომა, ჩემი პირველი სიტყვის ამოღება, დედა. ეს არისო ივრითულ ენაზე ბოდიში? ეს არისო ინგლისურ ენაზე? ეს იყო ქართულ ენაზე. აი მე ამ მიწაწყალს ვეთაყვანები და დღევანდელები მსახურები. თვითონ მიყვარს. მე აქა ვარ დაბადებული. მე შეიძლება ცხოვრებაში ბევრ ამის მივახსიო. დღეს მეტრო 72 ვარ სიმაღლეში. ხოლო ის პატარა ბავშვი, რომელიც საქართველოში დაიბადა და საქართველოდან გამოვიდა, რამდენი წლის ვიყავი? 4 წლის ნახევრის, 5 წლის სასაკში რომ დავტოვე საქართველო. რა ვიყავი? მოდი ვთქვათ, სიმაღლით. სულ რა ვიქნებოდი? დაავშვათ მეტრო და 10. ის ხო ჩემშია. ის ბავშვი არსად არ გამკრალა. ის ბავშვი ამ ტანში დებს. ის ბავშვი უყურებს ყველაფერ. ხოლო იმ ბავშვმა თვალები გახსნა. იმ ბავშვმა მეტი ლაპარაკი დაიწყო. სხვა ენები შეისწავლა. სხვა სიცეს გეეცნო. ხოლო ის ბავშვი კიდევ იგივე ადამიანია, რომელსაც ის სურათები ახსოვს. ის კინის გზას სცენაში ის სურათი, რომელიც ნახა, მშობლების სურათი, ბაბუა ბებიის სურათი, ძველი სინაგოგის სურათი სოხუმის, სასაფლაო წინაპრების სურათი სოხუმის, ეს ყველაფერი აგდებს შიგნით. ხოლო ამას უნდა გამოვიდეს, იმ პატარა ბავშვს უნდა რომ გამოვიდეს გარეთ, იყვიროს და თქვას რომ მე ჩემ სოხუმს დაუბრუნდი, მე ჩემ мама პაპას კიდევ ხედავ, თუ ვერ ვეღირსე მაცოცხლებს ვერ ხედავ, კუდარ მაინც პატივცე, ქვას მაინც დაუგებ, სიტყვას მაინც ვიტყვი, კადიშ მაინც მოუყვები, ათკაც მაინც შეუყრი და ვეტყვი მიცვალებულს რომ თქვენ დავიწყებას არასოდეს არ მიხსენთ. იმიტომ რომ წასული და დღევანდელი ეს ყველა ერთია. არ არსებობს წასული, დღევანდელი, ხვალინდელი. გამჩენის წინაშე ყველაფერი არის ერთი და ჩვენ ვართ ადამიანები, ვინც რომ ამგაგები ცხოვრობთ და არ ვივიწყებთ ჩვენ წასულს, მამავალი დიდი გვექნება. რამდენად მინდა და გულში მიდევს რომ კიდე ერთხელ ჩავაკითხო იკავლობას. ჩემთვის არა პრობლემა ის ჩასვლა. მე ამას ღიად ვამბობ აგერ. მსოფლიო რაბინიც ვარ, ჩემთვის ყველა გზა ხსნილია. მე თუ მინდა იქ ჩასვლა, ჩემთვის არა პრობლემა რომ ჩავიდე. მე არ მინდა ჩასვლა კოშკიდან. მე არ მინდა შემოპარვა. მე მინდა ღიად
როგორც ამაყი, ქართველი და ებრაელი. ლაპარაკობენ ჩვენი სოხუმი, ჩვენი აფხაზეთი. ამ ქართველ ხალხს მე ვეთაყვანები, ვემსახურები, რომლებიც რომ რეალურად არ კარგავენ რეალურ სიტუაციის გადახედვას, მხოლოდ ემოციონალურად რჩებიან იქ, სადაც უნდა იყვნენ და იკუთვნიან. იმედი მაქვს, ეს ემოცია გახორციელდება და რეალობაში გადაიქცევა. სოხუმი დაბრუნდება და დრო დადგება ეს ბავშვი, ის პატარა იაკობი, ის 90 სანტიმეტრიანი პატარა ბავშვი, კიდევ ამოხეთქავს მისი სიტყვა და ილაპარაკებს სოხუმის სინაგოგაზე. დავდგები და აი კიდე კარგი ლექციებს ჩავატარებ, ეს დრო დადგება. მამაჩემი იყო ბავშვი 11 წლის ასაკში, როცა რომ დიდმა სენაკის რაბინმა რაბი ბენციონ ეფრემაშვილმა, უდიდეს კაბალისტმა, ჩამოიყვანა სენაკში და გამოზარდა მის მოწაფეთ. მამაჩემს აბრამი ჰქვია. აბრამ, რაბი აბრამ გაგულაშვილი. ამ რაბის შემდეგ მამაჩემი ზანდებოდა სენაკის მთავარ რაბად. სანამ წამოვიდოდით სენაკიდან, მამაჩემი იყო 29 წლის, როცა სენაკი დატოვა. და ჩამოვედით 72 წლის იანვარში დასაწყისში, 1 იანვარს უკვე ჩვენ ვიყავით ისრაელში. როცა ვედით ისრაელში 76 წელს გაუშვა ისრაელის სახელმწიფომ, მთავარ რაბად იყო დანიშნული ბრაზილიაში, არგენტინაში, პერუ, ამ მთელ ამერიკის სამხრეთის მხარეს იყო მამაჩემი რაბად, უდიდესი რაბი, ცნობილი რაბი, იგივე სენაკში დიდი რაბი განთქმული, 29 წლის ასაკში ამოსული ისრაელში, 33 წლის ასაკში უკვე გაუშვა ისრაელის სახელმწიფომ იცნო ცნობილ ადამიანად, ნასწავლ ადამიანად. და უნდოდათ, რომ ებრაელებში გამაგრება, გაძლიერება, რწმენის იმ კუთხე დაკარგულ კუთხეში და პაპი გამოირჩიეს მამაჩემი. და პაპა ჩავიდა იქ რაბად. რაბი ბენციონ ეფრემაშვილმა. უწინა სწავლა მამაჩემს და ასე უთხრა. მამა იყო მაშინ 17-18 წლის ასაკში და რაბი უნება ხედავს. და შუბზე ხედავს, ასე ხმად უნება. შენო შვილო, სამი ფეხმძიმო ვაწერია თქვენ ოჯახობასაო, მამავალშიო, რა დაქორწინდებითო. მხოლოდ შენ ოთხი შვილი გიყოლებაო. ასეც მოხდა. დაიბადა უფროსი, მოყვა მას მეორე, აგერა ვარ მე. მოყვა ჩვენ კიდევ ორი ძმა დანი ტყუპები. მე 66 წელს, მაგერი 68 წელს. ორი წლის განსხვავება არის ჩვენში. ვაშორებს. უფროსი ძმა კი დაბადებული არის 64-ის 1 იანვარს. იცხაკი, ის დეპუტატი ისრაელში, კენესეთში, ეფრაი გურის შემდეგ მაგ შევიდა ქართველი ებრაელი, მეორე საქართველოდან ამოსული, მეორე დეპუტატად მაგ არის შესული. ისტორია თავისი უდიდესი ისტორია დასწერა მაგ ახალგაზრდამ იცხაკმა. დღეს დიდი ადვოკატი არის, თავის ოფისი აქვს უდიდესი თელავივში და რეხოვოთში, ვაშკაცი გამოჩენილი, უდიდესი მწერალი, ჟურნალისტი. სოხუმზე, ჩვენ ფესვებზე, საქართველოდან ამ დიდ რაბიზე, რაბი ბენციონ ეფრემაშვილზე მისი ნამუშევარი იწერება. ასე რომ, აქედან მოდის ჩვენი ოჯახის სოხუმის გაცნობა და სოხუმიდან სენაკში გადასვლა და მამაჩემის სენაკში გადასვლა, გადმოიყვანა მშობლების სენაკისკენ შემდეგში და ასე რომ სენაკისკენ გადავედით. მხოლოდ ჩვენ არ დაგვიწყნია ის სოხუმი. ჩავედი სენაკში. დავრეალდით ცოტა ქალაქში, ვეძებდით ოჯახს, სადაც მე გავიზარდე. მახსოვს ბავშვობიდან ყოველთვის დედიკოს სიტყვები. შვილო, არ დაგავიწყდეთ. ელმანის ქუჩა 11 ნომერი. მოვიძებნე ეს ადგილი. მივადექით. ჭიშკარს. ბავშვობიდან სურათი, რაც შემში იყო ჩაბეჭდილი, სურათი არ დამხვდა. ჭიშკართან, შემოსავალთან, სახლის შემოსავალთან თავაშობდა, დედა გამოდიოდა. ბავშვებო შემოდით. დაგვიჯდებოდა და სიმღერებით გვიმღერებდა. გვასწავლიდა ქართულ სიმღერებს. ზოგიერთ უკვირს ეს ადამიანი, რაბინი, ჩემზე ლაპარაკობს, ჩემ თავზე. ქართულად რო ლაპარაკობს, სიდან? ყველაფერი ოჯახიდან მოდის. დედმამიდან მოდის. მე არ დაბადებული ვარ, შეიძლება დიდი გენიოსი, მხოლოდ უბრალოდ ოჯახში გაზრდილი ადამიანი ვარ. რაც მასწავლეს, გავასწავლი. რაც მინახია, იმასე ვილაპარაკებ. აი, დედის სიმღერები. და დედის სიმღერა მაქვს ჩაწერილი
ტელეფონში მქონდა ჩაწერილი. Რამოდენ წლის წინ დედას დაუჭიქი და დედიკო კიდევ ერთხელ მიმღერა ის სიმღერა მე რომ მიყვარს. დაიწყო დედამ სიმღერა და iPhone-ი დავდები და დედას პირდაპირ ვიღებ iPhone-ში და დედა მღერის და ჩავრთე კარებთან მისული სენაკში. Sırmlı çamamı bir de tuvali dan roga maksın da çöne bavşoba. Da çem tavs ve onu bir ay şen ki de vaka xar. Şen Iakob da uğrundi sahırız. Çarptı. Es dedi simgera da David söyle para ki. Kedelo kedelo sahlo sahlo. Ay sıkma xoka sot. Es deda. Deda çemi. Magram iyi gibi akmaz xovrebeli kali. რომელიც რომ ამ კედლებში იარებოდა ეს ხმა ამ ოჯახში ისმოდა ხო გასწოთ ეს ხმა აი ეს ხმა კიდევ აქ არის დედა ჩემი ცოცხალი აღარა ხოლო ჩვენ დაგვდევა ცოცხლები ჩვენ ვართ და ჩვენ ვიყავით და აქა ვართ არსად არ წარსულვართ ჩვენ კიდევ ერთად ვართ საქართველოში ვიყავით ვართ და ვიქნებით რო დადგება და ეს ახლო დროში იქნება ღმერთის წყალობით კიდე ყველაფერი შემოbrunდება მე პოლაპარაკობ ჩემს სიმართლეს მე არავის მერიდება ასეთი ტიპი ვარ შეიძლება ბევრს არ მოწმოს ჩემი ლაპარაკი ზოგი მეუბნება ეს პოლიტიკური ამბავია თემა შეხვიდე მე არა ვარ პოლიტიკური კაცი მე არა ვარ მე ვარ რაბი რაბი უნდა ელაპარაკოს სიმართლე სიმართლე არის რომ ეს ადგილი ეკუთვნის საქართველოს საქართველოს უნდა იყოს დამთავრებულია მე ასე მწამს სად არის ასე წარტმევა, მიგლიჯვა, მოგლიჯვა? ისრაელმა ომებში გაიმარჯვა, ტერიტორიები აიღო. მოვიდა პერიოდი და დააბრუნა ყველაფერი, თელი საინაი. კარგად იცით რომ დააბრუნა ისრაელმა, სადაც დიდი ნეფტობა იყო, სიმდიდრე, სიმდიდრეზე ხელი აიღენ. სივცეზე აწიენ, დააბრუნეს და ეგვიპტეს შეაბარეს ყველაფერი. თავის ქარხანებით, თავის ნეფტობით, თავის გაზით თავის თელი ყველაფრით აი ეს არის ადამიანობა რომელიც ჩვენ ომში მოვიგეთ ის ომში ომი რომელიც წერმა გამოგიცხადა ჩვენ კი არ გავიკეთებია თავდასხმა ისინი დეგვესხენ წაგენ ჩვენ მოვიგეთ ადამიანობა მაინც ეს არის და ამაზე ყველამ უნდა ვიფიქროთ ჩვენ შეიძლება დღეს ლიდერები ვართ წამყვანები ვართ მართველები ვართ სახელმწიფოების ხოლო ჩვენი ისტორიის ფურცლებში როგორ ჩავიწერებით ხმალზე მაცხოვრებელი ხალხი თუ ცოტა შორმხედველი და შვიდობის მამპოვნელი და მომბზებნელი ხალხი ცოტა დავთმოთ აქეთ დავთმოთ იქით ხოლოთ შვიდობა დავამყაროთ შვიდობა ვქნათ ჩამოვაყალიბოთ მე მინდა რომ ქართულ ხალხსაც მიმართო და უთხრა ასეთი გაგებით აკაურ პოლიტიკური ამბავიც კარგად ვიცით. მე ვიყვარს თმა. რაბი ვარ მხოლოდ, არც ბრმა ვარ და არც ყრუ ვარ. მესმის ხო? თვალშიც ხედავ, ყურშიც მესმის. რა ხდება აქ? ყველაფერ უყურებ და ყველაფერს ვისმენთ და ყველაფერი მოდი ჩვენამდე. თან ვანალიზებთ. იმის უნარიც მოგცა უფალმა ღმერთმა, გავანალიზოთ, გადავხედოთ, გავშიფროთ და ჩვენი პირადი ჩანაფიქრიც ცოტათი გამოვიტანოთ ყველაფერზე. მე რასაც ვხედავ საქართველოსში, ძმებშიც უნდა იყოს მეტი სიყვარულობა. შეიძლება სხვა აზრი გაქვს. შეიძლება სხვა აზრი მაქვს. შეიძლება პოლიტიკურად სხვა გზას ემსახურები. მე სხვა გზას ემსახურები. ხოლოთ მოდით, არ დავივიწყოთ რომ ჩვენ ყველანი ერთადგივე იდეას ემსახურებით. ვარიგებ ახალგაზრდა ბიჭი და გოგოს ქორწილების წინეთ. და ასეთ სიტყვას ვეუბნები მათ. იცი რას მიაგავს ცოლქმრობა მარჯვენა ხელს და მარცხენა ხელს. რომელსაც რომ თავი მაინც ერთი აბიატორებს. გძნობა მაინც ერთი აქ ორივეს. აი მაგალითი. მარჯვენა ხელი დინამიკავს. დინამიკავს. მარცხენა ხელი პური. მინდა რომ დაუპრესო, დაუჭრა პური. ჭრი პურს. და შეცდომით იმის მაგივრად რომ პური დემეჭრა დემეპრესა თითზე ცოტათი პატარათი და ნავიდა და თითი გადაიპატრა სისხლი მომდის
პაქტია მარჯვენა ხელმა მარცხენა ხელი დააზარალა. მარცხენა ხელმა დაიწყოს ახლა მარჯვენა ხელის წემა. აი, შებოროტო რა გამიკეთე? შეუჭკო რას მიკეთე მე? კი, მარჯვენა ხელმა მარცხენა დაპატრა. ხოლოდ მარცხენა თუ მარჯვენას ორივე ერთი თავი არ გააჩნიათ. ერთი გზნობა რა აქვთ? გზნობა ერთია. ეს მარჯვენა ეს მარცხენა, ხოლოდ ოჯახი მაინც ერთია. ნუ იქნება გაუგებრობა, ნუ იქნება სულ დაჭმა ერთმანეთის. ჩვენ ოჯახი ვართ. პოლიტიკური მხარე ერთი ასე იტყვის, მეორე ისე იტყვის, მე არავის არ უდგები გვერდში. არც უდგები უფლებაში, ვინც რომ არის დღეს და არც უდგები ოპოზიციაში, ვინც რომ არიან. მე არ ვამაგრებ არც ამას, არც იმას. ხოლო სიმაგრე, სიმართლეს ვიტყვი, სიმართლეს. რატო ჭამთ ერთმანეთ, გამაგებინეთ? შეიძლება ვიომოთ, ვიჩხუბოთ აზრის იდის ფარგლებში, ხოლო არ უნდა გადავიდეს ეს სხვანაირ სფეროში. არ უნდა იყოს ეს შხამიანი სიტყვა. მეორე, მე ბატონ ბიძინა ივანიშვილს კარგად ვიცნო. დღეს კი არ ვიცნო ვინას მე. მაგას ვიცნობ, როცა იყო ჯერ კიდევ მოსკოვში. თქვენ იცით ეს? არ იყო მაგ აქ ფიგურად, მაშინ იყო მდიდარე კაცად, შათვლილი მხოლოდ. მე მასზე იმდენი მაქ მოსმენილი შორიდან, მადლების გამკეთებელი კაცი. ყველაზე მუსლიმანი, ებრაელი, ქრისტიანი. ვინ გინდა, ვის არ ეხმარებოდა? ой რა კაცი მოგცათ ღმერთმა, როგორი გულის პატრონი. მე არ ვიცი პოლიტიკური მისი განწყობა, არ მაინტერესებს. ხოლოთ სახელმწიფოს მართვას გააჩნია ორი გზა. ერთი გზა არის ჩქარა მოუფონო ხალხს, ფული შემოვიდა, ბიუჯეტია 9 მილიარდ დოლარია, ჩქარა გავაკეთო, ლამპუჩკები დამანთო, ფოლორცები გავაკეთო, ქუჩები გავფინო, სახლები ავაშენო, ხალხს რო ვათქმევინო, აი ვიყოფილა. ორი გზა არის გავიჭირო, ვიფიქრო, განათლებას ჩავყარო, შემდეგ 10 წელიწადი გავისაზრო წინ და ვიფიქრო სად და როგორ, იმისათვის რომ შემდეგში ხალხს გამოადგეს. პირველი გზა არის ადვილი, ხალხს მოუფონე ჩქარა, დღეს მიიღო გაქრა, მეორე დღეს შიერი დარჩა. დღეს თუ ტაში დაგეკრა, ხვალ გინებას დაგიწყებს. ორი გზა გაიმწარებს ცოტათი, მაგრამ ბოლოში დაუტკნება. და ძველიანდელი ზა არის ქართულად ნათქვამი: ჯერ მწარე ჭამე დაუტკბილი, თუ ეძებ გემოვნებასა. თავიდან მწარე უნდა ჭამო, ცოტა უნდა იარო, შორი გზა, შორი მანძილი უნდა გაიჭირო შენ, როგორც მშობელი. მაგრამ იცოდე, რომ შენ შვილს უკეთესი მამოვალი დახვდება. ბიზნესის რა იყო პრობლემა? ჩამოიაროს ვერტალიოტით, 10 დოლარი აფრიალოს ას თბილისში და გენაც ყველა იყვის შენ გაგიმარჯოს ღმერთმა. ანგელოზი ჩამოვიდა, აი კი, იმ წუთში ანგელოზია. მეორე დღეს გინებას დაუწყებენ, მეორე ჯერ რატო არ მოგცაო? რამდენი შეუძლია ეს ადამიანი რომ გააკეთოს მოდიში? რატო ყველას თვალი მაგისკენ? რატო? მოდი ჩვენ ვიფიქროთ, ჩვენ რაში უნდა შევძინოთ სახელმწიფოს? გამოსოცხლდეთ, მუშახელი ჩაძინებული ვართ აქ ცოტათი, გამოსოცხლდეთ, ცოტა ვიმაგროთ, ვიმარჯვოთ. ვიფიქროთ, ჩვენ რა შევძინოთ სახელმწიფოს? ის არ ვიკითხოთ, რას გძენს ჩვენ სახელმწიფო? თუ დარჩება პოლიტიკაში გამომარჯვოს გამჩენა, თუ არა და თვითონის თავის საქმე. ხოლოთ სანამდეც არის, აი ეს მონაცემის გამოვიყენოთ, ამაზე ელაპარაკი და ვინც იქნება, ჩვენ მას მევეხმარებით, რა თქმა უნდა. იმიტომ ჩვენი აზრი ერთია, რომ თავი შეგჩეს. მარჯვენა ხელი თუ მარცხენა ხელი კარგია, ორივეს ერთი გზნობა და ერთი თავი აბიათ. რაში მინდა თუ ერთმანეთ ხოცამენ? ხალხი თუ აღარ არის აქ, არაფერი აღარ დარჩა აქ და ერთმანეთ დახოცენ, რაში მინდა მეირამე? ცოტა ჭკუით გამოიყვიძოს მართლა ჭკვიანმა ხალხმა, რომელიც 2 მეტროზე წინ იყურებიან და არა პირად ინტერესებით როჯიან ინტერვიუებში, ტელევიზორებში და ყრიან სიმძულარეს ხალხში მეტად, ცოტა აზრით, რომ შვიდობა დავამყაროთ და შვიდობა შევქმნათ. აი, რამ ხელა უბედურობა ხდება. ამ ხელა წმინდა ადამიანსაც, პატრიარქსაც შეეხენ. როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა? როგორ შეიძლება გამაგებინეთ ასეთი რაღაცები? ესე იგი, არანორმალური სიტუაცია, არანორმალური. მე მას უსურებს სიკეთეს და ბედნიერებას. ბევრი ტალღებია ცხოვრებაში. მთავარია ადამიანმა გაუძლოს. და მაგ ისეთი ძლიერი გიბორია და ვიხმარე სიტყვა ამგვირეში, რომ
გიბორი, გიბორი ნიშნავს ძლიერ ადამიანს. ფალავანი, ფალავანი ადამიანი, ვაჟკაცი, რომელიც ყველაფერს გაუძლებს, მაგრამ ბერს გაუძლო, კომუნისტებს გაუძლო და ვიღაცას ვერ გაუძლებს. ოდიში. მაგრად იყოს, ძლიერად იყოს, თელიერი მისი რგვლივ არის და ჩვენც ქართველი ებრაელები მისი მოსიყვარულე უდიდესი ვარდა ვიქნებით. თუ ის ეკლესიაში გამოდის და მემეუნება, მეო მიყვარსო ებრაელებიო, მე სინაგოგაში დავდეგე ამ კვირაში და ვთქვი რომ მე პატრიარქი ძალიან მიყვარს. ეს ორი მხარედან მოდის. სიყვარული სალუფხრევი არ არის, არა. თქვენ გიცხადებთ ჩვენ სიყვარულს ყოველთვის. ჩვენც ყოველთვის გიცხადებდით, ხოლო ეხლა მოვიდა დრო რომ არა მარტო გავაცხადოთ, ვილაპარაკოთ და მისთვის ვიბრძოლოთ და ვიომოთ. და აი მე პირადად ერთი მისი კარგი ჯარისკაცი ვარ. ამ გაგებაში რომ მაგ ადამიანი უწმინდესი, უხუცესი, უპატიოსესი ადამიანია. და მაინდა მაინც ამ პატიოსან ადამიანებს, ამ ღირსეულ ადამიანებს რაფერ უნდათ რო შელახონ, რას ნახავენ, რა უნდა თქვან, იმნა რაღაცას მოიგონებენ. არა აზრუ, შორ აზრიდან, ჭკუიდან, ყველაფრიდან, რომ დასვარონ კაცი. ვერ დასვრეთ. ვერ გიღირსებათ მისი დასვა. იმიტომ წმინდას არაფერი სიბინძურე არ ეკარება. წმინდა წმინდა რჩება და ვინც რომ ისვრის, თვითონ იმან თავისი გამოაჟღერა. და ერთ კეთვით კიდე და ეს კარგად ტელემაყურებლებმა მოისმინეთ, რასაც გეტყვით. მე საერთოდ იმ ხალხის არ მჯერა, რომლებიც ძალიან ჭეშმარიტობას ეძებენ. ძალიან მამდევნი არიან. მოდით, მარტო სიწმინდე, სიწმინდე და სულ სიწმინდეზე ლაპარაკობენ და რაღაცა ასეთი ხალხი რაღაცას თვითონ მალავენ. თუ გაჩხრიკავთ კარგად და ჩახვალთ კარგად და ჩაარჭობთ ნევს ადგილზე, გაიგებთ ბინძური ვინ ყოფილა და წმინდანი მართლა ვინ არის. მაშინ გაიგებთ როგორი ადამიანი ყოლია ამ შვენიერ სახელმწიფოს სათავეში პატრიარქის სახით ლაპარაკობ, მას გაუგზელდეს ღები და წნევი. უსურებ ჯანმრთელობას და სიკეთეს და უსურებ ჩვენ სახელმწიფოს წინ წასვლას, საქართველოს აყვავებას, მოდიდებას და მსოფლიოში რომ ნამდვილი მისი ადგილი ნახოს საქართველო, ნამდვილი. ეს გეო სტრატეგიული ადგილი, რომელიც რომ რომელსაც ქვია საქართველო, სამწუხაროდ ეს არის ჩვენი სისუსტე. აქედან უდგება მტერი ყველა მხარედან საქართველოს და ეს არის ჩვენი სიამაყე და ჩვენი ძალაც. გამოუძებნოთ ის გზები, რომ ეს ადგილი აყვავდეს და მსოფლიოში ყველაზე ცნობილ ადგილად გადაიქცეს. საქართველო დაუბრუნდეს მის ძველ პერიოდს და ეს არ არის შორს. ნუ იტყვი შორს არის, ნუ იტყვი სიძმარია. თქვენ თუ დაიჯერებთ, სიძმრებიც გახორციელდება. თუ დაიჯერებთ, დაჯერვას რა უნდა, მოქმედება ივაშკაცეთ. ვიყოთ ადამიანები, ერთმანეთს გაუგოთ, ხარდაჭერილი ამოუდგეთ ერთმანეთს გვერდში. გასული გარეთ ჩვენ ებრაელები თუ სხვები, გარეთ მამუშავნე ქვეყანა ხალხი, იგივე ქართველები, სულ ყველანი გარედან საქართველოს მხარს უჭერთ. არა მარტო გარედან, ჩვენ ყველანი აქ ვართ და ვიქნებით. წასული და მამავალი უნდა დავაბრუნოთ და გავაერთიანოთ.